სუფთა სასმელი წყალი მიეწოდება ეგრეთ წოდებულ ვეცესპეს უბანს ლიკანში, ასევე ფუნის კორპუსებს და სოფელ ლიკანში გზის მიმდებარე რამდენიმე ჩიხს. ეს არის ქალაქის სასმელი წყალი, რაც მოეწოდება ქალაქს. იმ წყლის მიწოდება მოხდება დამატებით ამ უბნებზე, მანამდე ეს მათ ჰქონდათ ცალკე წყლის ხაზები. პროექტი მიმდინარეობს მუნიციპალური განვითარების ფონდის დაკვეთით, სამუშაოებს კი ასრულებს სოკარ პეტრონ ჯორჯეს წარმომადგენელი კომპანია, სოკარ გაზმშენებელი.